უკაცრავად. Вот პირველი და დავიწყოთ იქედან, რომ დღეს მეტი ინფორმაცია მიწისძვრის ხდომილების შესახებ, ვიდრე გვქონდა 10 წლის წინ, ვიდრე გვქონდა 20 წლის წინ, ვიდრე გვქონდა 30 წლის წინ, თუნდაც 40 წლის წინ და ასე შემდეგ. რატო? იმიტომ რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით ჩვენმა გუნდმა ბოლო წლების განმავლობაში მკვეთრად გააუმჯობესა დაფარვა სეისმური ქსელისა თრიანად საქართველოს მასშტაბით. ამას ემატება ასევე არა მარტო საქართველო, ამას ემატება აზერბაიჯანიც და სომხეთიც, იმიტომ რომ საკმაოდ მსხვილი პროექტები მიმდინარეობს, ვთქვათ, რამდენიმე პროექტი მიმდინარეობს ერთდროულად რეგიონში, ზუსტად სწრაფი რეაგირების შეტყობინების სისტემის გამართვის კუთხით. ეს რას ნიშნავს? რომ რეალურად ყველა მიწისძვრის ფაქტობრივად ისეთი რეგისტრაცია ხდება და სწრაფი შეტყობინება მოსახლეობისა და გადაწყვეტილების მიღებამდე მიდის ეს ინფორმაცია. შესაბამისად, ეს ინფორმაცია თავსდება ვებ გვერდზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა აი ამ სამაგნიტო და სამიანებს, მაგნიტო და ხუთიანებს, მაგალითად, რასაც ჩვენ ეს პოლიტიკა გვაქვს, რომ ვაცნობებთ, თქვათ, მოსახლეობას, თქვენ ვერანაირად ინფორმაციას ვერ გაიგებთ, რამ, თქვათ, იგივე 20 წლის წინ უცხო ქსელი არის. ხუთიანები თუ სტატისტიკას გადავხედავთ, სულ ხდებოდა, გაგახსენებთ რაჭას, გაგახსენებთ 2009 წელს, გაგახსენებთ 2010 წელს, გაგახსენებთ 2011, გაგახსენებთ 2012, სულ ხდება ესენი. ინტენსივი, ასეთივე ინტენსივი, ანუ სტატისტიკურად არაფერი ახალი არ არის. კავკასი არის, აი თავად ჩვენი ამერიკელი კოლეგები, აი დღეს ჩამოდიან, თუ გნებავთ, დღეს ჩამოდის, ჩამოვიდა უკვე ჯონი თბილისშია, ჩვენი ამერიკელი პარტნიორები, სეისმოლოგები, თუ გნებავთ, ობზანდით ჩვენთან, დაელაპარაკეთ მათ. თვითონაც გაოცებულები არიან, იმიტომ რომ საქართველო რეალურად არის და კავკასიაც ძალიან აქტიური ქვეყანა სეისმურად. ანუ ფაქტობრივად სეისმურობის დონე, რასაც ქვია, ანუ მიწისძვრების ხდომილების რაოდენობა არის საკმაოდ დიდი. აი ხა თქვა თითქმის ჯავახეთის ქედი რომ ავიღოთ, ეს არის გეოლოგიურად ძალიან საინტერესო, თქვა სამეცნიერო კუთხით ვამბობ, ტერიტორია, სადაც აი ხა აქტიურობის ასეთ ფაზაში, რომელიც ბოლო 1 წელიწადიან წელიწად ნახევარია, დაახლოებით 6000 ეპიცენტრი გვაქვს. ხომ ერთ წერტილში ხდება ეს ყველაფერი, თქვენ თუ გონიათ, ერთ წერტილში პირობითად ვამბობ, ხო, ჯავახეთის ქედზე ორი ქედზე ორი აქტიური კერა და რეალურად აი ესეთ კონცენტრირებულად ხდება ენერგიის რელაქსაცია. აი სუსამებას ხდება. ბატონო? სუსამებას ხდება. სამებასთან ეს პირობითად ვამბობთ ხოლმე, რომ დასახლებული პუნქტიდან გამომდინარე გეუბნებით, თორე სამება დაშორებულია ეპიცენტრულ ზონას. ეპიცენტრული ზონა არის ჯავახეთის ქედი. შეგახსენებთ, ანალოგიური მდგომარეობა იყო ონშიც. გახსოვთ სულ ონშის მიწისძვრას რომ ვამბობთ, ონში მოხდა მიწისძვრა, ონში მოხდა მიწისძვრა, ონში მოხდა მიწისძვრა. ასი არის, ანუ მიმდინარეობს კავკასიაში დაგროვილი დეფორმაციის შედეგად დაგროვილი ენერგიის რელაქსაცია. ამიტომ ახლა ეს დაბალი მიწისძვრების სახით, დაბალი მაგნიტუდის მიწისძვრების სახით რომ გამოიყოფა, არის უკეთესი შედარებით ისეთი ინფრასტრუქტურის მატარებელი ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა. გასაგებად ვამბობ, ახლა რას ნიშნავს ინფრასტრუქტურის მატარებელი ქვეყნისთვის, როგორც საქართველოა? ერთი დიდი მიწისძვრა რომ მოხდეს, ხო? აი როგორც მაგალითად რაჭის მიწისძვრა იყო, როგორც სპიტაკის მიწისძვრა იყო, ძლიერი მიწისძვრები, ხო, შედარებით, რომელთა მაგნიტუდა არის 7-ის რიგის, არა? ეს გაცილებით უარესია, ვიდრე აი ესეთი პატარა მიწისძვრებით და საშუალო კლასის მაგნიტუდა 5-იანებით ენერგიის რელაქსაცია. ამ დროს განსაკუთრებული სამეცნიერო კუთხი ჩვენთვის არაფერი არ ხდება. ცხადად ვამბობ, რომ ეს ხუთიანები, ოთხიანები, სამიანები, რაფერი რომ მოხდა, ეს იმას ნიშნავს, რომ შვიდიანებისგან გაცილი ვართ, თუ ამის გარანტია? ხო, ნუ ამის გარანტიას ახლა ვერ მოგცემთ, მაგრამ კარგია რომ ასე ხდება, იმიტომ რომ ჯავახეთშიც კი შედარებით დიდი მაგნიტუდის მიწისძვრები მომხდარა,
გაგსულ რაღაც 80-იან წლებში. უბრალოდ არ გვახსოვს, იმიტომ რომ ახლა აგერ 50 წლის წინ თბილისში რომ დაიტბორა და მასში რა ქვია მას ზოოპარკში რომ ვეფხვი გარდაიცვალა და თელ თბილისი ამასე წერდა და ასე შემდეგ 2015 წელს აღარ გვახსოვდა, ხო? თბილისს რო გადმოვინაცვლოთ ახლა ეს ხუთიანები საკმაოდ სერიოზულად იგრძნობა. აი ახსენე შვიდიანი. თბილისი საშუალოდ რა დონეზე არის? რამდენი მაგნიტურას? აი ახლა ძალიან ისეთი პირდაპირ საუბარი მიყვარს ხოლმე, ამიყვარს შელამაზება, იმიტომ რომ სათქმელი უნდა ითქვას. მაგნიტუდა 7-იანი, მაგნიტუდა 6-იანზე არის 32-12. 32-12 ენერგია გამოიყოფა, ანუ 32 მაგნიტუდა 6-იანი უნდა მოხდეს, რომ გაუთანაბრდეს მაგნიტუდა 7-იანის, ასე ვთქვათ, ეფექტს. აი წარმოიდგინეთ, რამხელა ენერგიებზეა ლაპარაკი, ხო? რამხელა მასშტაბებზეა ლაპარაკი. ანუ ახლა ეს მაგნიტუდა 5-იანი, ასევე მაგნიტუდა 6-იანზე 32-ში ნაკლები. ანუ 32 გამარბი 32-ზე დაახლოებით ეს არის, რაც არის განსხვავება მაგნიტუდა 6-იანსა და მაგნიტუდა 7-იანს შორის. ძალიან დიდი განსხვავება 5-იანსა და 6-იანს შორის. ძალიან დიდი განსხვავება. დიდი სხვაობა არის უფრო მეტ ფარცზე ვრცელდება, როცა უფრო დიდი ენერგია მაგნიტუდის მიწისძვრა ხდება. შესაბამისად, ეს არის კატასტროფა ხოლმე ეპიცენტრში თუ არ გვაქვს კარგი ინფრასტრუქტურა. ეხლა ეს რას ნიშნავს? მაგნიტუდა 7-იანი მოხდა ენკურიჯში, ეს არის ალასკაზე, რამდენიმე წლის წინ. მაგნიტუდა 7-იანზე ლაპარაკი ეპიცენტრით ქალაქში. ანუ ქალაქის ქვეშ იყო ეპიცენტრი მაგნიტუდა 7-იანის. როგორიც მაგალითად ანალოგიური მოხდა სპიტაკში 1988 წელს, ასევე ეპიცენტრით, სად გიმში იყო და ნუ სპიტაკის მიწისძვრა გეცით, ხო? ეპიცენტრით ქალაქში იყო. ინფრასტრუქტურის გამო 25000 ადამიანი გარდაიცვალა სამხრეთში საუბედუროთ. არავინ არ გარდაცვლა, ერთადერთი ხიდი დაზიანდა ენკურიჯში. აი ეს არის ინფრასტრუქტურაში, ანუ ჩვენთან გადმოვიტანოთ. აი ხა გადმოვიტანოთ ჩვენთან, მისი მემკვიდრე ვართ ჩვენ. ალასკის ტიპის მშენებლობა გვაქვს, ან ინფრასტრუქტურა თუ მე სამართლა მემკვიდრე ვარ საბჭოთა კავშირის და ახლა რასაც ვაკეთებ, არც არაფერში აღარ ჩდება ეს. რა ენაზე ვთქვა, როგორ ვთქვა, პირდაპირ აღარ ვიცით უკვე რა, იმიტომ რომ ეხლა ჩვენი ამერიკელი კოლეგებიც რომ ჩამოდიან, ნუ გაოგნებულები ხედებიან აქეთ-იქეთ, აი ამ შენებლობებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ცუთ არ ხართ დაზღვეული თქვენ ამისაგან. და როცა ამბობთ, ეხლა ეს პანაცია კი არ არის, მე ვიღაცას ჯიპში კი არ ვუდგები, კაცო, ხო, ადამიანების და ქვეყნის უსაფრთხოებაზე არის საუბარი, ხო? რაც უფრო ზემოთ ააშენებთ, ანუ ზევით წავა ეს კორპუსები და 40 სართულიან კორპუსს დადგავთ და 20-20 საფრთხე და რისკი უფრო იმატებს. აბატიეთ. უკაცრად. ანუ ყველაფერს თავისი წესი აქვს. ადამიანებს მეცნიერება იმიტომ არსებობს, რომ მეცნიერება სწავლობს და გეუბნებათ. რა მიმართულებით უნდა წახვიდეთ? აქ რატომღაც გადაწყვეტილებას იღებს ხალხი, რომელიც საერთოდ გონზი არ არის, არც სეისმოსაფრთხოების, არც კატასტროფების რისკის მართვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რატომღაც ხდება ისეთ ტერიტორიებზე განაშენიანება ისეთი სახით, რაც აუცილებლად მოწყვლადი იქნება მიწისძვრის დროს. ახლა როგორ კიდევ ერთხელ გაგახსენებთ, ისეც არაფერს არ ვამბობ, რაც არ მომხდარა ამ ქვეყანაში. მაგნიტუდა 4 და 5-იანი, რომელიც პატარა მიწისძვრად ითვლება, აი საშუალო კლასი იწყება მაგნიტუდა 4 და 5-იანი, 5-იანი დაახლოებით. ახლა გრადაცია გვაქვს, ხო, ჩვენ სეისმოლოგებსაც და თული ახლა ეს ახს. მაგნიტუდა 4 და 5-იანი არის პატარა მიწისძვრა ჩემის ასერთ. და საერთოდ გრადაციის ან mild earthquake არის ასევე ძახი, ხო? 8 ადამიანი მოკლა თბილისში. 2020 წელს, ხო, თქვენ თაობა ხართ, რომელსაც ეს არც გიგრძნიათ, არც იცით და სკოლაშიც არავინ არც არ გასწავლით ამ კუთხით, ხო? აუ და 8 ადამიანი მოკლა და როგორიცი 60-იან წლების წყალდიდობის არ იყოს, კაცი შულს არ ახსოვს, რომ სკოლაში სწავლება შეწყდა, იმიტომ რომ არც ერთი სკოლა ფეხზე აღარ იდგა, ფაქტობრივად ყველა იყო დაზიანებული. მაგნიტუდა 4 და 5-იანი დროს. კი ბატონო. მაგალითად სეისმოსაშიშის ზონები მოკლებია. ასე არ არის.
ასე არ არის. ეხა ნახეთ როგორ რაღაც არის. არ არის ახლა თბილისი. ერთი მეც და საშიში ზონები არის ასევე აი ძველი სახლები ეს არის რისკი. კი ბატონო, გაგცემთ პასუხს. ზონები არის ეს სესმონაცაში ზონები და მშენებლობების კუთხე კიდე რა გამოწვევები არის, ხო? არის ზანბერვე განაშენიანება, ხო? მაგალითად, როცეულის ქუჩაზე არის ეხა ახალი დაწყებული მშენებლობები, ახლოს არის ფერდობთან, ვაშლის ფერდობთან. რომელიც მოდის სულ, სულ აღარ ამ შემოდგომაზეც იყო რომ დამეძახოთ. ხო, მოდით ახლა ნახოთ. აი, განსხვავება შეხედოთ ახლა. სესმონაცაშიში. ხო? ეს რასაც თქვენ ახლა თქვენ ამბობთ, ეს არის გეოლოგიური ზონირება. თორემ სეისმური კუთხით თბილისში ყველაფერი საშიშია. ხო? ახლა რატომ ამბობ ამას? მაგნიტუდა 5-იანი ან 6-იანი რომ ხდება, ან 7-იანი რომ ხდება, გრევის არეალი, ანუ პირველი, თქვათ, 10 კილომეტრიანი ითვლება ხოლმე ზონა, აი 10 კილომეტრის რადიუსით, პირობითად ვამბობ, ეს არის გრევის ზონა, ანუ არადრეკადი ესე იგი დეფორმაციის ზონა, სადაც ფაქტობრივად ხდება გარღვევა, ხო? ამიტომ ეხა 10 კილომეტრში, 10 კილომეტრის რადიუსში პირობითად ვამბობ კიდევ, ხო? ყველაფერი საშიშია. მაგრამ როდესაც თქვენ საუბრობთ რომელია საშიში ზონა თბილისში, ეს უკვე არის მიკროდარაიონება, ანუ ამას თავისი სპეციფიკა აქვს. მიკროდარაიონება რას ნიშნავს? ნუ გეოლოგიურად საშიში გრუნტები. ეს რას ნიშნავს? თუ მაგნიტუდა 7-იანი ან 5-იანი საშიში მიწისძვრა ხდება მაგალითად ეპიცენტრით, თქვათ თბილისში, პირველ რიგში დაზიანდება არაკლდოვან გრუნტზე განთავსებული შენობები. ანუ კარგი გრუნტი თუ არა. ეს რას ნიშნავს ახლა? ძალიან ცივი ენით ხსნით თუ არის გასაგები. მაგალითად, აუცილებლად დაზიანდება ვაშლიჯვრის ფერდობი, იმიტომ რომ ვაშლიჯვარი უკვე დაზიანებულია ჩვენს მიერ და არაერთხელ ახლა ეს ისტორიული წყაროები აქვს, ახლა ის კი არა გეოლოგიური მეხსიერება აქვს იმთანაც, ხო? ნამეწყრალია სულ სადაც მშენებლობას აკეთებენ. ახლა თქვენ გზარო გაყავთ იქ ახლა, ჩვენ პანაცია კი არა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის პირველი კურსის გეოლოგია. ხო და იქ არის რა სა აი ახლა ზარუკად ნამეწყალია ჩაოლებული ვა საუკუნეების განმავლობაში 100 წელიწადში ერთხელ 200 წელიწადში ერთხელ ამეწყრელია სულ იქ რო გზა გაგყავს ხო უნდა ხვდებოდე რომ არ შეიძლება იმიტომ რომ ბაბუის ნაჭამი ტყემალი შულიშულს მოკვეთს კბილს რას ნიშნავს ეს როდესაც თქვა გვეკამათებიან ხოლმე, იცით რა ქალბატონო თეა, ბევრი შემოსულა ხოლმე, ჩემ ვებგვერდზე და ბევრთან მიკამათი ამ თემაზე. იცით რა ქალბატონო თქვა, თქვენ შარშან ამბობთ, რომ ის მთა წამოვა და დღესაც დგას, აი ესეთი მრავალმნიშვნელოვანი ტონით მეუბნებიან ხოლმე. არა, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, ხალხო, გეოლოგიური დრო არ არის დღეს და ხვა. გეოლოგიური დრო არის 1 წელი, 2 წელი, 10 წელი, მილიონი წელი, 1000 წლეულები და ასე შემდეგ. რატო კაცო ბაგი აიღეთ გეოლოგიურად ძალიან ძიმე სტრუქტურებია მთაწმინდა მთაწმინდის ფერდი და ვაშლიჯვრის ფერდი ეს არის ჯანელიძის 30-იანი წლების ნაკლები კაცო ჩემი ნათქვამი კი არ არის არაფერი მე კი არაფერი არ მithქვამს უბრალოდ კითხულობ ამ ინფორმაციას და ვუყურებ ხო და შედეგებს ვხედავ არა ფერდები ჩამოკითხალეთ ახლა თელ ამორ ფერძიას თბილისში გაშენიან. და დიდი ნაპრალია კიდე რომელი არის უკვე საშიში. სადაც შეიძლება მითხარი აი მაგალითად არ შეიძლება ასეთი ჭრა გრუნტის ამთაცმინდას. ასეთი დატვირთვა ამთაცმინდის. ვაკეს რო ამბობენ და ასე შემდეგ, ხო? ვაკეს და არაფრით არ შეიძლება. აი ჟვანიას ქუჩაზე რომ გეუბნებოდით, ხო ვამბობდით, რომ არ შეიძლება, არ შეიძლება, არ შეიძლება. იმიტომ რომ ეს არის თაწვინის ფერდი, იგივე სტრუქტურებია, რაც არის მაგალითად გეოლოგიურად ანალოგიური სტრუქტურებია, რაც არის ვაშლიჯვარი. არ შეიძლება ხალხო, ხა. ხო არაფერს ვამბობ, მაგალითად კრწანისზე, ხო? იმიტომ რომ შედარებით უკეთესი მდგომარეობაა ქანების კუთხით, თუ არ გავითვალისწინებთ მაგალითად ყვარცოფულ არეალებს. ვიდრე მაგალითად თაწვინდის ფაზე, ხო? აი ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მეცნიერება, მეცნიერების ერთ-ერთი, აი ერთ-ერთი დარგია, რომელსაც საინჟინრო გეოლოგია ქვია და რომელიც არის განუყოფელი ნაწილი იმ პროცესისა, რასაც ქვია მიკროდარაიონება, როდესაც თქვენ საინჟინრო გეოლოგიური რუკის, ხო, რომელიც არის ნახვევი
გეოფიზიკის ნახვევი ეს ნიშნავს ერთიანობას, მათემატიკური ოპერაცია ნახვევი, ერთიანობას სეისმური ინფორმაციისა, გეოლოგიური ინფორმაციისა, გეოფიზიკური, ნუ გეოფიზიკურში შედის სეისმური და ყველა ინფორმაციისა, რაც ამ ტერიტორიას ეძახის. კი ბატონო. პრევენცია ის არის, რომ ახლა ამ ეტაპზე ხო? როგორ გითხრათ ახლა? იმ ვაშლიჯურის ფერც მე რო ვერ გავაჩერებდა, ვერამინ ვერ გააჩერებს და მამირანი რო ვერ დადგებოდა, ჯაკეტ რო ვერ მივაგებთ, ახლა იქ ფაქტობრი, ფაქტია, ხო? კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის დროის ამბავ. ეხლა რა შეიძლება მაგათთან? თან კიდევ ერთი ძალიან ძიმე ფაქტი. რატომღაც? ეს უნდა გაჩერდეს მშენებლობები. აბა რა? აა შეიძლება ხახნო, იქ იყო კიდე გაცემულ შემდგომაზე ავედით, დამირეკა მოსახლეობა. ამობრძანდითო, იმიტომ რომ გრუნტი წამოვიდა. მივედი, მოუჭრიათ კიდე სამი კორპუსისთვის შესაძგმელად გრუნტი. ვერ დაიკავა ეს დაწოლა ამ გრუნტმა, გაჩნდა ნაპრალები წამოსული იყო მეწყერი. ცოტა პატარა შედარებით, მაგრამ ნუ გრუნტი იყო ჩამოქცეული და თლიანად ზემოთ იყო დანაპრალება. კიდევ კარგი მაშლიჯვარზე დაქანების კუთხე არ არის დიდი თორე. ნუ არ ვიცი ხარ არ ზას. ანუ ახლა დროის ამბავია, როდის წამოვა, თორე ყველა რეჩტა. დროის ამბავია. ეს არის დროის ამბავი. როდის რა იქნება, როგორ იქნება? ხო, ყურებს. წელს ეხაც გაჩნდა ნაპრალები. ხო, არაფერს არ ვიგონებთ, არა, მიბძანდით და ნახეთ. მე ხო არ ვიგონებ რამის. და როგორ გითხრათ, იცით რომ მეწყერი ყოველთვის წამოვა მეწყერი გეოლოგიური. არ შეიძლება. აი ნახეთ, შეგიძლიათ გაამაგროთ გაჩნია მასშტაბები, ხო, მეწყრისა. შეგიძლიათ გაამაგროთ, ეს არის მთელი, თქვათ, მიმართულება, სანჟირო მიმართულება. რა შემთხვევაში ხდება მეწყრის პრევენცია, ანუ გამაგრება? იმ ხელა მეწყერზე არის ლაპარაკი. კი ბატონო, წეკილუნათ რომ გაამაგროთ, ქვემოთ რა ხდება ხედავთ? თან კიდე ყველაზე ხა მნიშვნელოვანი რაც არის, ძალიან არ მინდა რომ დამავიწყდეს. აი დამატებული უბედურება ყველაფერზე, ეს არის შალი ხევების ამოსება. რატომღაც ნოუ-ჰაუ გამოიგონეს მე რა ქართველმა მშენებლებმა, რომლებსაც არც მე მგონია ეს თანამედროვე გეოგრაფიის სახელმძღვანელოში ალბათ სკოლაში უნდა შევიტანოთ ეს და ბუნებაში რაღაცა ელემენტარული, ასე ვთქვათ, რომ ყველა მიცოდეს ამის შესახებ. დაიწყეს, ესე იგი, მოჭრიან გრუნტს, გზას მაგათაც აკეთებენ და ჩაყრიან მშრალ ხევში. შრალი ხევი, იმას კი აღნიშნავს, რომ წყალი, რადგან დღეს არ არის, ხვალი კარ იქნება. ძლიერი ყვარცხლის შემთხვევაში თავის ამ ჩაყრილი გრუნტიანად ჩამოიტას ყვარში ყველაფერს. ბატონო, რა თქმა უნდა, მასშტაბურია 20 მეტრის ნაყარი გრუნტია ვაშლიჯვარში დაყრილი პირდაპირ გელოვანის ქუჩასთან. რამდენჯერ არ ვილაპარაკეთ ამ პრობლემაზე? აქნათ ახლა ვილაპარაკებ. ვილაპარაკებ, არაფერი. მაინც კეთდება, ხო? აი ხა, ვერეს ხეობაზე რო ავიღეთ, რო ავიღოთ, ხო? ახლა ყველამ ნახეთ 2015 წელს რა მოხდა ვერეს ხეობაში, ხო? 20 ადამიანი გარდაიცვალა. იცით რა მოხდა ეკა? შეიძლება ვთქვათ, ახალგაზრდათაობას არ ახსოვს, ჩვენ ხომ გვახსოვს, ჩვენი თვალით ხომ უყურებთ. ვერეს ხეობაში მიუხედავად არაერთი რეკომენდაციისა, სამეცნიერო სივრცის არაერთი რეკომენდაციისა, რომ იქ უკვე განაშენიანება კი არა, ხეობიდან საერთოდ მოსახლეობა უნდა გასულიყო, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით მომდევნო წყალდიდობის მასშტაბები, მიუხედავად ამისა, გაიცა სამშენებლო ნებართვები. ახლა რა ზე ლაპარაკობთ საერთოდ?